მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ანტიბიოტიკების შესახებ, რა არის ზოგადად ანტიბიოტიკი, რა პრეპარატია, როდის გამოიყენება იგი, როგორ ხდება მისი დანიშვნა, რა არის მისი დადებითი და ასევე უარყოფითი თვისებები. გარდა ამისა ვისაუბრებთ თუ რას ნიშნავს ანტიბიოტიკის რეზისტენტობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ინფექციონისტი, ოჯახის ექიმი ანაიტ ლოკიანი. მოგესალმებით, ქალბატონო ანაიტ, მადლობას გიხდით გადაცემაში მოსვლისთვის, მონაწილეობისთვის. თავდაპირველად რომ აღვნიშნოთ და ვისაუბროთ ზოგადად, რა არის ზოგადად ანტიბიოტიკი, რო გავშალოთ ეს თემა, რა პრეპარატია და რა დროს ხდება მისი გამოყენება. ანტიბიოტიკები არის მედიკამენტების რიგი, რომელიც საშუალებები, რომელიც ანტიბაქტერიული მოქმედებით არის გამოხატული. გამოიყენება, რა თქმა უნდა, სამკურნალოდ ძირითადად და ზოგიერთ შემთხვევაში პროფილაქტიკის მიზნით, ანუ პრევენციის მიზნით, როცა მოსალოდნელია სხვადასხვა გართულებები. ანტიბიოტიკები არის სხვადასხვა ნაირები, ანუ მოქმედებენ ამ მიკრობზე, ჩვენ პათოგენურ მიკრობზე, სხვადასხვა გზით. ზოგი კლავს, ზოგი კიდე აფერხებს მაგისი ზრდას. გასაგებია. როდის ხდება უკვე ანტიბიოტიკის გამოყენება, აუცილებელი, ამასთან დაკავშირებით, აუცილებლობასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ? მკურნალობის დროს ჩვენ ვარჩევთ ანტიბიოტიკს და ვთვლით საჭიროდ მისი აუცილებლობა, თუ არის მოსალოდნელი რამე მძიმე გართულებები. თუ ვფიქრობთ, რომ ანტიბიოტიკის გარეშე მკურნალობა იქნება ძალიან ხანგრძლივი, ან ორგანიზმი ვერ თვით მკურნალობაზე ვერ წავა ანტიბიოტიკის გარეშე, როცა არის საშიშროება სხვა ადამიანზე გადადების ვარაუდი დიდია. ძირითადი გამოყენების, ასე ვთქვათ, აუცილებლობა ამ შემთხვევაშია. რა თქმა უნდა, კლინიკური სიმძიმის გამო წყვეტავს ექიმი ანტიბიოტიკის დანიშნვის აუცილებლობას. გასაგებია. ხშირად ანტიბიოტიკებს თვითნებურად იღებენ ადამიანები, მაგრამ რაც შეეხება ამაზე ცოტა მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ. ამ ეტაპზე რო ვისაუბროთ ანტიბიოტიკის მიღების დოზებზე, როგორ ხდება მისი დანიშვნა, ასე ვთქვათ, და აი მე როგორც მსმენია და გამიგი, ანუ რაღაც საათები არის და ამ საათების თქვა დარღვევა რამე შეიძლება თუ გამოიწვიოს, მიღებაზე და დოზირებაზე რომ ვისაუბროთ, როგორ უნდა მივიღოთ ანტიბიოტიკები. ძალიან რთული შეკითხვა და ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ იმდენად ხშირია თვით მკურნალობა ანტიბიოტიკებით და არასწორის დოზის არჩევა, ხშირია განსაკუთრებულად ახალგაზრდა დედები, აი მცირე დოზით, აი ცოტას დავნიშნავ, ცოტას იქნებ ეს მივიღოთ და აი ძალიან დიდი შეცდომა. ანტიბიოტიკს აქვს თავის სათანადო დოზა, ბავშვებში კილოგრამ წონაზე უნდა დათვალოს, ექიმი დათვლის, დანიშნავს რა დოზით უნდა მიიღოს და აი ცოტა 1-2-3 დღით რო დავლიო და ცოტა პატარა დოზით იქნებ, პატარა მსუბუქი ანტიბიოტიკით უშველო რაღაცა, და აი ზუსტად მაგის შედეგია ჩვენ რო დღესდღეობით ვსაუბრობთ, რომ ანტიბიოტიკი არ მუშაობს, ან განვითარდა რეზისტენტობა ანტიბიოტიკის მიმართ და აი ეს არის ძალიან ძალიან დიდი შეცდომა. ნებისმიერ ანტიბიოტიკის ინსტრუქციაში წერია რამდენჯერ უნდა მივიღოთ, წერია დოზა, რა თქმა უნდა, ეგ არჩევანი აკეთებს ექიმი, მაგრამ თუ თქვათ უკიდურეს შემთხვევაში ღებულობს ადამიანი, მაინც უნდა წაიკითხოს ბოლომდე და სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. თუ თქვათ საათების განმავლობაში დაავიწყდა იმ დოზის მიღება, თუ ძალიან დიდი დრო არ არის გასული, ჯობია ეს დოზა გამოტოვოთ, დალიოს დანარჩენი, გააგრძელოს ჩვეულებრივად როგორც არის დანიშნული. აი ერთდროულად ორი დოზის მიღება ნამდვილად ხშირ შემთხვევაში არ არის მიზანშეწონილი. რა თქმა უნდა, ჯობია რომ შევინარჩუნოთ ის ინტერვალი, რომელიც დანიშნა ექიმმა, სხვადასხვა ანტიბიოტიკს ესაჭიროება სხვადასხვა ინტერვალი, რა თქმა უნდა. აი დაახლოებით რომ ასე ვთქვათ, ვისაუბროთ, დავაღნიშნოთ, ვთქვათ ხშირად ნიშნავენ ხოლმე
დღის პირველ ნახევარში თქვა თუ მიიღებთ 10 საათზე, მეორე დღეს თუ 24 საათს ჩერთხელ ნიშნავენ, 10 საათზე უნდა მიიღოთ ისევ ანტიბიოტიკი. თქვა ნახევარი საათი დაგიგვენთან, ანუ ამ შემთხვევაში უმჯობესია ისევ დავლიოთ თუ უნდა გამოვტოვოთ. აა, ნუ ნახევარი საათი არ არის ისაუბარი. რა თქმა უნდა, უნდა დავლიოთ და თუ თქვა დაავიწყდა ეს 24 საათიანი მიღების და ეს დღეღამე ფაქტიურად გამოტოვებულია. ისევ ჯობია გააგრძელოს, მაგრამ ეს 1 საათი 2 საათით გადაწევა იმ ერთჯერ დანიშნის შემთხვევაში ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არ იქნება. და აი ზუსტად ახლა ამაზე მივედით, რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს ანტიბიოტიკის არასწორმა მიღებამ, ან რა უარყოფითი გავლენა შეიძლება მოახდინოს, ასე ვთქვათ, ანტიბიოტიკის არასწორმა მიღებამ ადამიანის ორგანიზმზე. განსაკუთრებით კი აი ბავშვებში მინდა გესაუბროთ, ბავშვებს რომ გაუსვათ ხაზი, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში არასწორად თვითონ თქვენს აღნიშნეთ, მშობლები თვითონ თვითნებურად აძლევენ ბავშვებს ამ პრეპარატს. აი ამ გართულებაზე რომ ვისაუბროთ. სხვადასხვა ანტიბიოტიკებს ახასიათებს სხვადასხვა გვერდითი მოვლენები, ხო? უფრო ყველაზე ხშირი, ასე ვთქვათ, გართულება დღესდღეობით არის დისბაქტერიოზი, ანუ კუჭნაცლავის მხრიდან გამოხატული სხვადასხვა ჩივილები. არასწორი არჩევანი ნიშნავს არასწორი ჯგუფის არჩევა პირველ რიგში. რა, ჯგუფი უნდა ერჩიო. ზოგმა, აი მეზობელმა ეს დალია, მეც მინდა რომ ეს დავლიო და არ მინდა ეხლა დასახელება, არის მოდაში შემოდის რომელიმე პრეპარატი, აი იმან ეს დალია, მეც აუცილებლად ეს უნდა დავლიო და რა თქმა უნდა იტოქში მივდივართ იქამდე, იგივე რეზისტენტობამდე, ეგ ერთი. მეორე, თქვათ, ბავშვი ალერგიული ან რაღაცა გვერდითი მოვლენები ან სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები აქვს. რა თქმა უნდა, არ შეიძლება ესე რუტინულად გადავწყვიტოთ. აი, ამიტომ არის საჭირო ანტიბიოტიკის მიმართ ცოტა უფრო სერიოზული მიდგომა. ამიტომ არის საჭირო, რომ ექიმმა ურჩიოს და მიიღოს უფრო სწორი გადაწყვეტილება, ვიდრე ესე ჩვეულებრივად შევედით, ვიყიდეთ, წავიდეთ, დავლიეთ. არას, ნუ, ნამდვილად არ არის სწორი. გართულების შემთხვევაში აი რა თქვენს პრაქტიკიდან გამომდინარე თუ ყოფილა რომ რაიმე გართულება გამოიწვიოს აი ამ არასწორ მიღებას ანტიბიოტიკის. Ну, ერთ-ერთი ხშირი გართულება ალერგიული რეაქციებია სხვადასხვა სახით. მეორე ხშირი გართულება არის დისბაქტერიოზი, უკვე გართულებით ხშირად მოდიან ჩემთან. არის, რა თქმა უნდა, მოქმედებს ჰეპატო, ანუ ღვიძლზე არის, მოქმედებს თირკმელებზე, მაგრამ ეს მსგავსი გართულება ჩემს პრაქტიკაში ნაკლები იყო. სავარაუდოდ, უფრო დიდ კლინიკებში უფრო იქნება, ასე ვთქვათ, კონტაქტი მაგ შემთხვევებთან. გასაგებია. მინდა გკითხოთ ანტიბიოტიკის დანიშნვის საჭიროებაზე, ანუ ასეთი რამ არსებობს, რომ კვლევა თუ რა ტიპის ანტიბიოტიკი უნდა დაინიშნოს და წინასწარ ატარებენ კვლევას ხოლმე, ანუ ეს რამდენად რეალობა შეესაბამება, რა კვლევაზე არის საუბარი და როგორ ხდება მისი ჩატარება და რამდენად საჭირო არის ამ შემთხვევაში აი ანტიბიოტიკის კვლევა, რომ სწორად დაინიშნოს ანტიბიოტიკი ამა თუ იმ თქვათ ინფექციასთან თუ რასთანაც საბრძოლელად იქნება დანიშნული. გავიგე. სავარაუდოდ თქვენ გულისხმობთ ანტიბიოტიკო გრამაზე საუბარი, ანუ გზნობელობაზე. კი, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორი პასუხი რომ მივიღოთ, ჩვენ უნდა სწორედ გამოვიკლიოთ, რომელი მიკრობით არის გამოწვეული და აი მიკრობის მიმართ როგორი გრძნობელობა იქნება. აი ჩვეულებრივ საყოველდღიო პრაქტიკაში არ არის მიღებული ეგ, არ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი აი მაღების დროს მასალის თქვა ხშირად არის რომ მოდიან მშობლები ან პაციენტი მოდის აი ხახიდან აღებული ნაცხის მერე უკვე მგრძნობელობა. საქმე მაგაშია რომ ჩვენი მიკრობი ხო არსებობს, ჩვენი ასე ვთქვა ჯანსაღი, ჩვენი მიკროფლორა ორგანიზმის, აი ამიტომ მაგისი ძალიან პრაქტიკული გამოყენება ცოტა კითხვის ნიშანია. ნიშნის ქვეშ არის. გასაგებია. რომ ვისაუბროთ ახლა ანტიბიოტიკის დადებით თვისებებზე, ანუ ზოგადად რა ასე ვთქვათ, რა დადებითი აქვს ანტიბიოტიკს, უარყოფითზე მე გადავალთ, რადგან ყველა პრეპარატს გააჩნია უარყოფითი თვისება, ჯერ დადებითზე და მე რა ვთქვათ, მის ასე ვთქვათ მეორე მხარეზე ვისაუბრებთ.
Ну, антибиотики берут разрывы тарис залям нишнелованы, да, ткват пенициллинис, камохене бишем, так залям шейцвала, гумналобис тактика, да, шейцвала, зогадат, члены мидгома, малам топобис мимарт, шейцвала, лапель шейцвала, я говорю, революция. Да, тресац, антибиотики сгареши, члены схоурема, опять же, узлебелия. Да, дротаган маблобаши, укве сул мидис ахали антибиотики без шекна радган игиве резистент обазе мидисаобари свада свач гупе без антибиотики без гамогене без свада сва микробзе митомром свада свач гупи мокмедепс асеткацатанатота трезре обит антибиотики сгареше чвенцицотхле знела цармосадгения. Если сакмот карги даде битим хари, им добам слабости нарар себоб дата, залиам беур дава дебас, раткмаун да укое шоедиста, и бзуит та залиам беури пациент яри гадарчени сута антибиотики видан гаун динаре маграм. Ме оре уки дурособам деми вдивар, тромелиц ахла упру актуалури проблема дадгам, тенс соплио шара марто чуэнс куэк анаши, расат нишина эцодеба антибиотики с резистен доба. Да, зута ноембрис тоши куэре улици хо, амастан да гавширебит, тура თულება არის ასე ვთქვათ გამოწეული არასწორი ანტიბიოტიკების დანიშნული ასე შემდეგ უფრო კარგად რომ განგვიმარტოთ რას ნიშნავს ანტიბიოტიკის რეზისტენტობა და რამდენად რთული არის ეს პრობლემა. რთულესი პრობლემა სერიოზული ინფექციების დროს ну раз რა არის რეზისტენტობა ეს არის აი ანტიბიოტიკის მიმართ მიკრობი კარგავს თავის მგრძნობელობას. Ანუ ძალიან კარგად ითვისებს იმ ანტიბიოტიკს. Ეგ არ არის მისთვის უკვე მკვლელი. Ანტიბიოტიკი მისთვის შეიძლება მოხდეს თავისი даже ჩვეულებრივი საკვები პროდუქტად. Ანუ არ მოქმედებს ჩვენი ანტიბიოტიკი და აქედან გამომდინარე, რადგან ჩვენ ვერ ვიბრძვით, გამოდის რომ ვერ ვკურნალობთ, ხო? Шир შემთხვევაში არც ისე იშვიათია, ამიტომაც დღესდღეობით უკვე პრობლემა არის გამოხატული. Ну, არის სხვადასხვა ავადმყოფობების მიმართ, ну, მე დავასახელებ დღესდღეობით туберкулёзის მიმართ. Да, ამიტომ ნებისმიერი ხველების დროს, ნებისმიერი თქვათ ფილტვების ანთების დროს, რა თქმა უნდა, არ უნდა დავნიშნოთ туберкулёзის საწინააღმდეგო რიგის პრეპარატები. Ეგ არის დღესდღეობით უკვე მადლობა კიდევ ერთხელ და ეთერის ბოლოს მინდა რომ შევაჯამოთ და როგორ ავიცილოთ თავიდან ანტიბიოტიკის რეზისტენტობა, ამაზეც რომ ვისაუბროთ თქვენ კი გვესაუბრეთ გადაცემის დროს, ასე ვთქვათ, თუ როგორ უნდა მივიღოთ ანტიბიოტიკები და ასე შემდეგ, მაგრამ უშუალოდ ახლა როგორ შეიძლება ავიცილოთ რეზისტენტობა თავიდან რჩევებით და რეკომენდაციებით რომ შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერი, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ რთული პერიოდი გავიარეთ და გავდივართ, ასეც COVID პანდემია ქვია და ძალიან ბევრი ადამიანისგან მომისმენია და ალბათ თქვენს პაციენტებისგან რომ თვითნებური ანტიბიოტიკების მიღება ამ დროს ყველაზე გახშირებული იყო, რამაც უფრო მეტი ასე ვთქვათ ცუდი შედეგები გამოიწვია, რომელსაც ახლაც ებრძვით ექიმები, როგორც ვიცი ძალიან ბევრი ექიმისგან ეს. Და ასე ვთქვათ რომ ვისაუბროთ ანტიბიოტიკის რეზისტენტობა როგორ ავიცილოთ თავიდან. ასე ვთქვათ პატარა რჩევა და რეკომენდაციები და ამით შევაჯამოთ დღევანდელი ეთერი. Ну ჩვენ საუბარში ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ პირველ რიგში თავი უნდა შევიკავოთ ანტიბიოტიკების მიღებაზე, თუ არ არის მისი აუცილებლობა. Პირველ რიგში ეგ ეხება ვირუსული ინფექციების დროს. Არ არის საჭირო იმ ანტიბიოტიკების მიღება, არ არის საჭირო. ჩვენ უნდა დაველოდოთ აი ეს პერიოდი, რომელიც საჭიროა, რომ ვირუსული ინფექციამ თავის საქმე, ასე ვთქვათ, ვირუსმა გააკეთოს და წავიდეს, ორგანიზმს აქვს თვით მკურნალობის საშუალება. ანუ გვაქვს ჩვენი იმუნიტეტი, ჩვენ უნდა ვცადოთ, თუ იქნება გართულებები, თუ იქნება რაღაცა დამძიმება, ну მიბრძანდით ექიმთან, ექიმი გადაწყვეტავს საჭირო ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკი თუ არა. Აი ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა ვირუსული ინფექციების დროს,
ჩვეულებრივად რუტინულად როცა იყენებენ ანტიბიოტიკს. თავი შევიკავოთ მაგასგან და ამით მერე ვუშველით იმ მძიმე პაციენტებს და იმ ექიმებს, ვინც იბრძვის უკვე მძიმე სიტუაციებიდან და ვერ პოულობს უკვე თავის სათანადო ანტიბიოტიკებს. გამოსაყარით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ხაბატონო, რადგან საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა არის ანტიბიოტიკების ზოგადად ეს პრეპარატი და მისი მიღება, მადლობა რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენს ეთერში ბრძანდებოდით და უპასუხეთ ამ მომწურავად ჩვენს კითხვებს. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს ეთერში ვსაუბრობდით ანტიბიოტიკების შესახებ, ზოგადად რა არის ეს პრეპარატი, როგორ ხდება მისი მიღება, დანიშნვის წესი, როდის უნდა მიმართოთ ექიმს ანტიბიოტიკის მიღების დროს, რა დადებითი და უარყოფითი თვისება ახასიათებს და გარდა ამისა ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, რას ნიშნავს ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ინფექციონისტი, ოჯახის ექიმი ანაი დლოკიანი. მადლობა კიდევ ერთხელ დაგებრუნდებით. მადლობა. ჩვენ კი მომდენო კვირას დაგიბრუნდებით ახალი თემით, დროებით.